Rati Bregadzis, ministrii Sati, Justiciis, ministrii Uțkebis, Mir Gaceuli, Mușaubis, Angareșic, Armuadgina, Rișendegas, deputate, Biskit, Hovsa, Cupasuha. Mosmene Ahmau, răspunde, Cari Martea, Mașino, Rati Bregadze, Gatarebuli, Reforme, Biseda, Sankhuen, Gegmișe, Sahepsa, Urubda, Naționalul Muzreobis, Rebma, Darbaši, Sakašuri, Splakati, Gašalizda, Misipatim Ruba, Sega, Proteste, Stomis, Mim, Dinare, Obisa, Darbaši, Ramdenger, Mesit, Peri, Dapiris, Pirevac, Mohta. Meginar Saudze, Šemogu, Erteba, reportaji, Šemdek, Peri, Dapireterši. Justiciis saministroshi gatarebuli reformebi, miqzeuli progresi da dagegmili proektebi. Qvela detalis shesakheb informatsia deputatebma ministrisgan moismines. Justiciis sakhli qvela munitsipalitetshi es uqebis ert-erti ambitsiuri gegma da amkhriv mushaoba aktivrad mimdinareobs. Tu chota khnis tsin gavxsenit 118 sakhli, justiciis sakhli, sestaponshi romelits shesamameba qvela standarts 2012 cels. Ჩვენ ქონდა სულ 12 სახლი, იუსტიციის სახლი. Და შესაბამისად, ამ წლის ბოლოს, უფრო სწორად 2024 წლის ბოლოს, ჩვენ გვექნება 131 იუსტიციის სახლი. Ჩვენ გავხსენით იუსტიციის სახლები პენიტენციურ დაწესებულებებში. Სახელმწიფო სერვისების სააგენტომ წარმატებით გაიარა ევროკომისიის მიერ აკრედიტებული კომპანიის აუდიტი, რომლის თანახმადაც საქართველოს ელექტრონული ხელმოწერა სრულად შეესაბამება ევროკავშირის რეგულაციებს. დავიწყეთ რუსთავში ახალი მცირე ზომის დაწესებულების მშენებლობა, რომელიც გათვლილი არის 150 პატიმარზე. Ministrul ყურადღება გაამახვილა უწყების მიერ მიღწეულ წარმატებებზე საერთაშორისო სასამართლოებში. Აგვისტოს ომთან დაკავშირებულ საქართველოს წინააღმდეგ შეტანილ 3300-მდე საქმიდან აბსოლუტურად ყველა საქმე დასრულდა საქართველოს გამარჯვებით. 2023 წლის 28 აპრილს 2008 წლის ომის დროს დაზარალებული 24000-მდე საქართველოს მოქალაქის სასარგებლოდ რუსეთის რუსეთს 130 მილიონამდე ევროს გადახდის ვალდებულება დაეკისრა. Ეგრეთ წოდებული განგრძობადი ოკუპაციის საქმეზე რუსეთის წინააღმდეგ შეტანილი სახელმწიფოთა შორისი საჩივარი 2023 წლის 20 აპრილს სტრასბურგის სასამართლომ სრულად დასაშვებად გამოაცხადა. Ანგარიშის წარდგენის შემდეგ რატი ბრეგაძემ დეპუტატების კითხვები მოისმინა. Სახელისუფლებო გუნდის წევრები სამინისტროში დაგეგმილი პროექტებითა და საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებებით დაინტერესდნენ. ოპოზიცია უწყების საქმიანობის მიმართ კრიტიკული იყო. Ათუმის იუსტიციის სახლში ჩვენ ყოველ წელს ხედავთ თუ როგორ იზრდება რიგები და მომსახურების საათები ხანდახან 3-4 საათს უწევს მოსახლეობას მოქალაქეს რიგში დგომა. დაბადების დღე, როგორც ვიცი, 10 თებერვალს გაქვთ და ამიტომ აუცილებლად კარგ წამზომს გაჩუქებთ, რომ დროც შესაბამისად სწორად აღრიცხოთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის ტყუილი. სტრასბურგის ადამიანის უფლებების დაცვის ევროპულმა სასამართლომ გამოაქვეყნა რამოდენიმე გადაწყვეტილება და ამ საქმეებზე საჩივრისაგან წარმოადგენდა ყოფილი მაღალჩინოსნების მიერ თითქოს და ისინი მოსაზრებას, რომ ყოფილი მაღალჩინოსნები თითქოს პოლიტიკური ნიშნით იყვნენ დაკავებულები და გთხოვთ, რომ ამაზე განგვიმართო და საზოგადოებას გავუმართლოთ, რა შეფასებები გაკეთდა. ეს ყოფილი მაღალჩინოსნები სტრასბურგის სასამართლოში სახელმწიფოს წინააღმდეგ ამტკიცებდნენ ერთსა და იმავეს, თითქოს მათი დაკავება პოლიტიკური მოტივებით განხორციელდა და იყო უკანონო. 2022-23 წლებში გადაწყვეტილებები გამოცხადდა ბაჩო ახალაიას, გიგი უგულავას და ნიკანორ მელიას საქმეებს. სამივე საქმეში ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ მათი დაკავება საქართველოს კანონმდებლობის და ევროპული კონვენციის მოთხოვნების სრული დაცვით ხორციელდებოდა და შესაბამისად არანაირ პოლიტიკურ მოტივაციას არ ჰქონია ადგილი. პასუხი არის მარტივი. Საქართველოში არ არსებობენ პოლიტიკური პატიმრები. Იმ დროს, როცა იუსტიციის მინისტრი უწყების საქმიანობაზე, ოკუპაციასა და საქართველოს ინტერესებზე საუბრობდა, დარბაზში ნაციონალური მოძრაობა უცვლელი პრიორიტეტით იყო წარმოდგენილი. Სწორედ ის იუსტიციის სახლები და სახლი, რომელთაც დღეს თავს იწონებთ, სწორედ იმ მიხეილ სააკაშვილის შექმნილია ეს ბრენდი. Realurat rastan asociirdeboda naționaluri mozdraoba da Mihail Saakashvili es dges oponenteps saxelisuflebo gundidan sheaxsenes. Kven rato ar moqtsonz, batom rate is sistema sadats sasamartloebi iqo dakhuruli. Saavatqoposhi mashin gadaqavda kholot khalki, rotsa ravitsi lamis faktobrivat bolo dgheebs itulida adamiani da titon erti dghe ar gautarebia, me mgoni saavatqopos migma. Proekti Fremisha chavarda.
am proiectis fiascos bolo certili Strasburgis sasamartlom dausuam ameton nu gagekvirdebat tkens danakhvaze sakutari tsarumateloba rom akhsendebat da gargvel mesedjebs ase ajgebeb. Ministrul Smier s-a acasulat în dacaușire, bitcațe mulma, argumentire bulma, pasuhmaki naționale, bi imdenat gahizianarom, rati brecațe situația scotines. Tina Bokuchava, romelis darbas și imdrosarim, opeboda roțac it honda daisua, schdomaze, moguiane bitabrunda, da ministrs, sau bris gahizele bisașuale basarațlevda, misam ktsevas, schdomaze dapiris pileba mogua, vitareba imdenat daizabarom, deputate, mai ertmanet, situieri și urat scopatski miagenes. 2022 წლის თებერვალში ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ განსახილველ საქმეთა სიიდან ამორიცხა სააკაშვილის საჩივარი პენტენციურ სისტემაში მისი მკურნალობისა და მასთან მოპყრობის საკითხებთან დაკავშირებით პატივიეცით რეგლამენტს მოუხმეთ კეთილგონიერებას დაბრძანდით და გააქცემთ. გააქცემთ პასუხს, ქცემთ, მოის დამშვით. დამშვით, ნუ ღელავთ. Ochi, ხუთი ias da gitar, tu ai nibeladi. Cam șuidi. Cam da tine, nu ima șuidi, crea. Nu am zaprit. Situația este roce absolut ura tamis aranaire. Sapu zoli ararse. Tu ai nies gans hadeva, calbaton o tine, tine are și ura scopa. Opoziției destructiv ქცევას და criticul შეძახილებს რატი ბრეგაძე პასუხობდა რომელმაც ოპონენტებს წარსული რამდენჯერმე შეახსენა. Წაგიკითხავთ ამ ტექსტს. Ანსამბლია შეშფოთებულია ადამიანის უფლებათა და ჰუმანიტარული სამართლის დარღვევის ფაქტების გამო, რომლებიც ჩადენილი იქნა ორივე მხარის მიერ ომის მიმდინარეობისას, როგორიც ამ მშვიდობიან მოქალაქეთა განზრახი ან გაუფრთხილებლობით გამოწვეული მოკვდინება ან დაჭრა. Ისევე როგორც საკუთრების ხელყოფა. Kerzot, განურჩეველი ძალისა და შეიარაღების გამოყენება სამოქალაქო ტერიტორიებზე. Როგორც საქართველოს, ასევე რუსეთის სამხედრო ძალების მიერ შესაძლოა მიჩნეული იქნას როგორც ომის დანაშაულები, რაც საჭიროებს საფუძვლიან გამოძიებას. Ეს ყველაფერი არის ამონარიდი ევროსაბჭოს საპარლამენტო ანსამბლეის 2008 წლის 2 ოქტომბრის რეზოლუციიდან. Სწორედ ამ ადამიანებმა მოაწერეს თავიანთი ბელადის ხელმძღვანელობით აი ამ ტრულ გადაწყვეტილებას. Sua proiectul ერთად იუსტიციის სამინისტრო მიწის სისტემურ რეგისტრაციაზე მუშაობს. Როგორც რატი ბრეგაძემ დღევანდელ სხდომაზე აღნიშნა, ამ საკითხზე რეგისტრაციის პროცესი 2024 წლის ბოლოს დასრულდება. Მეგი ნარსაუძე გვერდება პირდაპირ ეთერში, მეგი როგორც ვიცით გამართა პოლიტიკური დებატებიც, რა განცხადებები გაკეთა სხდომათა დარბაზში. Ქართული ოცნების წევრებმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას კიდევ ერთხელ შეაჯამეს ის რეფორმები და პროგრესი, რომელიც იუსტიციის სამინისტროს აქვს. Ყურადღება გაამახვილეს იმაზე, რომ ოპოზიცია ვერ ეგუება საქართველოს პროგრესს და ასევე არცემს პატივს სახელმწიფო ინსტიტუტებს. რისი დადასტურებაც მართველი პარტიის წევრების განმარტებით პარლამენტის სხდომაზე ოპოზიციის ცარიელის გამებია. Აღინიშნა ისიც, რომ ხელისუფლების ოპონენტებისთვის პრიორიტეტულია არა საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები, არამედ მათი ვიწრო პარტიული ინტერესები. Ძალიან შორს წავიდა იუსტიციის სამინისტრო და ხელისუფლების საზრუნავით საქმეების გაცილებით დაწინაურებულია. Ჩარჩენილები არიან 2004-2012 წლის 1 ოქტომბრამდე პერიოდში. Ისინი ვერ ხვდებიან, რომ ხალხს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, გაცილებით სხვა ინტერესები აქვს, გაცილებით სხვა საკითხები აინტერესებს. Და მათ შორის აინტერესებს ის საკითხები, რაც არის ანგარიშში წარმოდგენილი. Პლაკატი მაინც დაეტოვებინათ, აქ და ისიც ასრულებდნენ. Ძალიან უხერხული საყურებელია და სინამდვილეში ეს არის კამები მეტყველებს იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც ამ ადამიანებს პირველ რიგში საკუთარი ამორჩეულის მიმართა. Ქაღაღარ საუბრობთ არც პარლამენტის მიმართ დამოკიდებულებაზე, არც ოპონირებაზე. Უბრალოდ ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ისიც კი არ შეუძლიათ, რომ პასუხები მოისმინონ. Ანუ მარტო ბრალდების კორიანტერს დააყენებენ. Dezinformațiul campaniei a scăzut, bine, și MDEC, și așa am delitat იკარგებიან და ეს სიმბოლურია, ვინაიდან ესე გაქრებიან ქართული პოლიტიკიდან. Ეს არის ის მეტამორფოზა, გამორჩეული ტრანსფორმაცია, რომელიც იუსტიციის სხვა სამინისტროებთან ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ იუსტიციის სამინისტრომ განიცადა 2012 წლიდან დღემდე. Წამების, ტანჯვის, მით უმეტეს, რომ იმ დროს პროკურატურაც იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში შედიოდა, უსამართლო ბრალდებების ინსტრუმენტიდან. Ის გარდაიქცა ადამიანის უფლებების დაცვაზე, ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე და პროგრესზე და წინსვლაზე ორიენტირებულ სამინისტროს. Რაც შეეხება
radicalul grupeps. Arga guicurdes, mai gobrebo, e sadamienebi, zime psihoemoțiur, dgomare obașim copebian, e sadamienebi, am obținut un vins parlament și șevi do da matim hrida, nikne bo da pufi tumca, șemgom, șemovidne parlament și Naționalul Mozdraobas, dres, haos, ori, forma lui Tamjid Mare, da, Vergaur Koviat, Romeli, Rashem Zvanelops, realuri Beladi Aris, Sapatim Roshi, Misha Magari Agar Aris, da, și Saba Misat, Naționalul Mozdraobas Aris, da, și Lispiras. Justiției ministrul Parlamentului citit cum este Rasatis Kalmalobas și Usmeden ministri, Sati Sakarom de Blorgano și Dasrulebulia. Mădlova Megies, Meginar Savidzeiko.